ტრაგედია გორში ჭალის დასახლებაში დედაშვილი გარდაცვლილი პოვეს შემთხვევა დღეს მოხდა ადგილზე ამდროვდე მუშაობენ სამართალდამცველები წინასწარი ინფორმაციით ბინაში სავარაუდოდ გაზმა გაჟონა როგორც დიანიუს შინაგან საქმეთა სამინისტროში განუცხადეს მომხდარზე გამოძიება 115 მუხლი დაიწყო რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს არაფერი არ ვიცი აი მოვედი მეგობრის ძმის თორშვილია ის თვითონ დაიღუპა ახლა ხალხმა რეჩია გადაცვლილი რას რა ვერსიაზე საუბრობენ? ასულა შეიძლება გასველოდები თუ გავიგოთ. ამბობენ რომ თითქოს გაზით გაიგუდნებოდა სინამდვილეში. გაზი ქონდა თო ჯახში თუ იცი? არ ვიცი ხალბატონო მე არაფერი არ ვიცი ნამდვილად. გველოდები. ეხლა გავიგე ეხლა მოვედი. ხო რა გაიგეთ ეს მოგვიყევით რა თქვი? დედაშვილი დაიღუპნენ ბინებში. დიახ, რითი უბატონო რას? არ ვერ გეტყვით გენიცვლი. გაზი ქონდა თო ჯახში თუ იცი? არა. არ ქონდათ შეყვანილი აქ ხოლმე ასყა. არა. ისე ბინაში კი არ. დიახ, აბა რას ფიქრობთ თქვენ რა შეიძლება მომ? არ ვიცი, გენაცვლი. ინფორმაცია შემოგვივიდა, რომ აი აქ ორი მიცვალებული ნახეს და ბინაში. ეხლა მე ვიყავი ადგილზე და ესეთ სურათი დამხვდა, რომ ექსპერტები მუშაობენ და ადგენენ გარდაცვალების მიზეზს, ნუ პირველი შეხედვით არავითარი დაავადების კვალი არ შეიმჩნევა და ნუ სადღაც ალბათ ერთ საათში ან საათნახევარში ექსპერტები იტყვიან მიზეზს ალბათ თუ რა მოხდა. შეიძლება მიზეზი უცებ ვერ თქვა, მაგრამ იტყვიან რისგან მოხდა. არის თქო. თვითონ ათასავები რა ვერსიაზე საუბრობენ? თვითონ ათასავები ვერაფერს ვერ იძახიან, იმიტომ რომ უბრალოდ როდესაც არ გამოჩნდნენ ფანჯიდან გადასულან და უნახიათ რომ სახში ორი მიცვალებულია და ამიტომ ვერაფერს ვერ იძახიან. ძალადობის კვალი არ შეიმჩნევა. გავცელდა ინფორმაცია, რომ გაზით მოიწამლა ეს დედაშვილი. ესეთი ინფორმაცია მეც ხონდა, მაგრამ ეხლა როგორც გადავამოწმეთ, მათ გაზი შეყვანილი არ ქონიათ, გათხობის მიზნით გაზი შეყვანილი არ ქონიათ.